გეშინია. ეს ქალაქი შენ და ირმა ქალბატონმა მინდა რომ მაჩვენოს. I had such a great night last night. It sort of reminded me of some of the nights we had. This mohval. Ar vetsi. Sushetsani tsabuda. Nagar mogemzada. Ina ver gato, ra. Dato. Ekhishova. Who made it? Is this yours? Hideous. Chilebo proginda, mopege baginda, chilebo proginda, gautkhliap. Mompes dog. აბა რა უკნათ? წავედი. შენი თვალების ფერიაცა. შენო თუ აღარ ვძლებ. ჩამოდი. ვადი. კაფანტე ღრუბელი. და პატარა როვიყავი. ძალიან მიყვარდა სხვის ფანჯრებში ყოლება. ეხა ჩემი ფანჯარა მინდა. შენი ღიმილი. სიცოცხლეს და არ უნდა გენახე. უნდა გაგოცო. ნუ გაწევთ.